მეგობრებო, გთხოვთ დაიკავოთ ადგილები. ვიწყებთ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომას და გთხოვთ თანხმობას დღის წესრიგზე. დიდი მადლობა. ერთი თხოვნა არის ბატონი დავით სონღულაშვილისგან, რომელიც არის ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეაში მუდმივმოქმედი დელეგაციის ხელმძღვანელი, რომ პირველი საკითხით მან დაიწყოს და ამიტომ ბატონ დავით გთხოვთ გამობრძანდეთ და წარმოადგინოთ ანგარიში. მოგესალმებით კოლეგებო, წარმოგიდგენთ ფრანკფონის საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედი დელეგაციის ლიურ ანგარიშს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი წელი იყო 2023 წელი საქართველოს პარლამენტისა და ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის შორის თანამშრომლობის თვალსაზრისით. წლის განმავლობაში ჰქონდა როგორც ევროპის რეგიონის დელეგაციების ხელმძღვანელთა ყოველწლიურ კონფერენცია პარიზში, ასევე ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის ევროპის რეგიონის რიგით 35-ე სესია ათენში, რომლის ფარგლებში საქართველოს დელეგაცია აქტიურად იღებდა მონაწილეობას. პარიზში გამართული კონფერენციის თემას უკრაინაში მიმდინარე ომი და მეზობელ სახელმწიფოებზე მისი გავლენა წარმოადგენდა, რომლის ფარგლებშიც ვისაუბრე უკრაინელი ხალხისადმი მხარდაჭერაზე საქართველოს ევროპული ინტეგრაციისა და სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების საკითხების შესახებ. ხოლო ათენში გამართული სესიის ფარგლებში განხილვის თემას უკრაინის ომის შედეგები ევროპაში სისტემური მიგრაციული, ენერგეტიკული და ეკონომიკური კრიზისი წარმოადგენდა. ჩვენი გამოსვლის შინაარსი კანდიდატის სტატუსის მიღებასა და საქართველოს ენერგოპროექტების განხორციელების მნიშვნელობას ამიმართულებით საქართველოში განხორციელებულ რეფორმებსა და საკანონმდებლო ინიციატივებს შეეხო. თუმცა ვფიქრობ, წლის მთავარი მოვლენა თბილისში გამართული ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის 51-ე სესია გახლდათ, რომელიც რამდენიმე მიმართულებით იყო ძალიან მნიშვნელოვანი. პირველი და ყველაზე ღირებული, რა თქმა უნდა, ეს არის ის შედეგი, რაც მივიღეთ საქართველოს პარლამენტმა 20 წლის შემდეგ ასამბლეაში შეიცვალა სტატუსი და გახდა ასოცირებული წევრი. ესორე თბილისში გამართული 51-ე სესიის ფარგლებში დელეგატების საერთო კონსენსუსით გადაწყდა. მეორე, რასაც ასევე მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედი დელეგაციის ინიციატივით წარდგენილი რეზოლუცია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის შესახებ, რომელიც ასევე ერთხმად იქნა მიღებული. მესამეს აღნიშნავდი იმ ფაქტს, რომ ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის ისტორიაში ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა ასეთი მასშტაბის და მნიშვნელობის ღონისძიება გაიმართა ასამბლეის წევრ ქვეყანაში, სადაც ფრანგული ენა არ არის ოფიციალური ან და სამუშაო ენა. აუცილებლად ცალკე აღნიშნავ იმ წარმომადგენლობას, რომელიც სესიის ფარგლებში ჩვენს ქვეყანაში იმყოფებოდა. ეს იყო ასამბლეის 43-მდე წევრი, ქვეყნის 250-მდე დელეგატი, რომლებმაც ბიუროს კომიტეტებისა და ქსელების შეხვედრებში და ასამბლეის პლენარულ სესიაში მიიღეს მონაწილეობა. შეჯამების სახით ვიტყვი, რომ უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა ფრანკოფონიის წევრი ქვეყნების მხარდაჭერას საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხში. ფიქრობ, თბილისში გამართული სესიის ფარგლებში გაცხადებულად ღია მხარდაჭერის გამოხატვა დელეგატების მხრიდან განსაკუთრებულ თანადგომას წარმოადგენდა ჩვენი ქვეყნისთვის, რამაც კიდევ ერთხელ დაგვანახა თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს დოვას დაფუძნებულ თანამშრომლობას გრძელვადიან პერსპექტივის ჭრილში. ეს იყო წარმოდგენილი ანგარიში. კითხვებისთვის მადლობა. დიდი მადლობა. კოლეგებო, კითხვები ხომ არ არის? არ არის კითხვები. შესაბამისად გთხოვთ, რომ ცნობათ მივიღოთ წარმოდგენილი ანგარიში. მადლობთ, მადლობთ ბატონო დავით. შემდეგი საკითხი, ეს არის უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებული კვალიფიკაციების აღიარების შესახებ გლობალური კონვენცია და ბატონ ნოდარ პაპუკაშვილს გთხოვ, რომ წარმოადგინოს საკითხი. მოგესალმებით, რატიფიცირებისთვის წარმოგიდგენთ უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებული კვალიფიკაციების აღიარების შესახებ გლობალურ კონვენციას. აღნიშნული კონვენცია მიღებული იქნა 2019 წელს გაეროს იუნესკოს კონფერენციის მე-40 სესიაზე. ნიგერიის პირველი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის პირველი ხელშეკრულება უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებით, რომელიც არის მსოფლიო მასშტაბით. შესაბამისად უნდა მოგახსენოთ, რომ აღნიშნული კონვენციის რატიფიცირება მნიშვნელოვანია განათლების უმაღლესი განათლების ინტერნაციონალიზაციის კუთხით.
რამდენადაც სამინისტროს პრიორიტეტს წარმოადგენს ინტერნაციონალიზაცია შესაბამისად მის მიერ განხორციელებული მთელი რიგი ღონისძიებები, რომლებიც მოიცავს უცხოელი, მათ შორის უცხოელი სტუდენტების შემოდინება საქართველოში, აღნიშნული პროცესი დაკავშირებულია სწორედ პარტნიორ ქვეყნებთან ურთიერთობასთან, შესაბამისად დიპლომის აღიარების პროცესთან, რაც ასეთ ტიპის ქვეყნები ძალიან ბევრი არის ევროპისგან განსხვავებით, სადაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ისმება. Შესაბამისად პარტნიორული ურთიერთობები სწორედ ამ შულ კონვენციის რატიფიცირება გაარმავებს ამ პარტნიორულ ურთიერთობებს და დაარეგულირებს ძალიან ბევრ საკითხს. ამ კონვენციას აღნიშნული კონვენცია რატიფიცირებული აქვს 26 ქვეყანას, მათ შორის არის ისეთი განვითარებული ქვეყნები, როგორიცაა დიდი ბრიტანეთი და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებული სამეფო, ასევე მათ შორის არის ესტონეთი, იაპონია, უნგრეთი, ფინეთი, საფრანგეთი და ძალიან ბევრი აფრიკის ქვეყანა და სამხრეთ ამერიკის ქვეყანა მათ შორის. აღნიშნული კონვენცია არის როგორც ქუდი კონვენცია, რომელიც მოიცავს რეგიონალურ კონვენციებს და იგი ითვალისწინებს ასევე ერიგ-ნარიგის მსგავსი საინფორმაციო ბაზის შექმნას, რომელიც გულისხმობს მთელი რიგი კვალიფიკაციების და პროფესიების ერთიან ბაზის გაკეთებას. განსხვავებით ლისაბონის კონვენციისგან უნდა ვთქვათ, რომ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს ითვალისწინებს კონვენცია. აქ არის საუბარი არაფორმალური განათლების აღიარებაზე, იმ შემთხვევაში თუ არსებობს ქვეყანაში დადგენილი შესაბამისი მექანიზმი, საუბარია ასევე წინსწრები განათლების აღიარებაზე და ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანას უდგას პრობლემად, ეს არის ტოლთა კვალიფიკაციის აღიარება იმ შემთხვევაში, თუნდაც თუ შესაბამის დოკუმენტაცია მათ არ მოეპოვებათ. სასასრულს უნდა ვთქვა, რომ აღნიშნული კონვენციის რატიფიცირებით ხელშეწყობა ექნება, რა თქმა უნდა, განათლების ინტერნაციონალიზაციას, მის საერთაშორისო აღიარების განვითარებას, ასევე ეს უზრუნველყოფს ქვეყანაში უმაღლესი განათლების ხარისხის ამაღლებას და ჩვენი კვალიფიკაციების მთელი ქვეყნის მასშტაბით აღიარების გაფართოების ხელშეწყობას. მადლობა, ბატონო დარ, მეგობრებო. კითხვები ხომ არ არის? თან აქ ჩვენ გვესწრება განათლების კომიტეტის ორი წევრი, თანამდებობის პირი, მათ ხომ არ აქვთ კითხვები? არ აქვს. ჰქონდა განათლების კომიტეტზე საკითხები. განიხილეთ უკვე. კი ბატონო, კარგი, ჩვენ მივესალმებით, რა თქმა უნდა, მსგავს კონვენციებთან მიერთება შესაბამისად, მე მგონი რომ ყველა იქნება თანახმა, ვაყენებ კენჭისყრაზე ამ საკითხს, ვინ არის მომხრე. გვადლობთ. ბატონო დარ, მეორე საკითხით თქვენი წარმოსადგენია, ეს არის წელი შეთანხმება 2022 წლის 30 მარტის საქართველოსა და რეკონსტრუქციის და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის სასესხო შეთანხმების ნომერ პირველი ცვლილების და გთხოვთ ეს საკითხი წარმოადგენთ. ბატონო, ამ შემთხვევაში ჩვენ რატიფიცირებს და წარმოადგენთ საქართველოს მთავრობასა და მსოფლიო ბანკს შორის გაფორმებული ხელშეკრულებაში ცვლილების პროექტს, რომელიც ითვალისწინებს ვადების გადაწევას. აღნიშნული ხელშეკრულება შეეხება მთელი ღონისძიებებს ზოგადი და უმაღლესი განათლების მიმართულებით. ეს ვადის გადაწევა ერთი წლით ითვალისწინებს ამ ვადის გადაწევას ჩვენი მოთხოვნა. განპირობებულია ეს მთელი რიგი იმ პროცესებით, რომელიც მიმდინარეობს განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროში. ყოველდღურად მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა ამ კონვენციით, ამ ხელშეკრულებით გათვალისწინებულ საკითხებზე. საუბარია ზოგადი განათლების მოდელის დაფინანსების მოდელზე, მის შემდგომ იმპლემენტაციაზე, ჩარიც უმაღლეს განათლებაში, უმაღლეს საგანმანათლებლობაში ჩარიცხვის ახალი წესის შემოღებაზე, უმაღლეს განათლების დაფინანსებაზე და დიგიტალიზაციის პროცესი, რომელიც ითვალისწინებს მთელ რიგ IT სისტემების უზრუნველყოფას სკოლებისთვის. აი ამ პროცესებზე მიმდინარეობს მუშაობა და ვითხოვთ, რომ ერთ წელს ვადით იქნეს გადაყვადებული ეს პროცესი. ასაგებია, ბატონო დავით. რატო ვერ ჩავეტიეთ ვადებში? ვადებში ვერ ჩავეტიეთ, იმიტომ რომ ფუნდამენტურად შეიცვალა მიდგომები სამინისტროს ხელმძღვანელობის მიმართ იმ საკითხების მიმართ, რომელიც პროცესი მიმდინარეობდა და აქედან არის გამომდინარე ეს ყველაფერი. სხვა კითხვები თუ არის? სხვა კითხვები არ არის. მეორე საკითხი დღეს ეს რიგით გათვალისწინებული მეორე საკითხი დგას კენჭისყრაზე, ვინ არის მომხრე? მადლობთ ბატონო და დიდი მადლობა.
შემდეგი საკითხი ეს არის ასევე წელშეთანხმება 2017 წლის 12 ივნისის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკ შორის სასაზღვრო შეთანხმების ნომერ მე-4 ცვლილების, რომელიც ბათუმის შემოვლით გზას ეხება და მოხსენებელი არის რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ქალბატონი ზია გიორგოპია. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ, ბათუმის შემოვლითი გზის პროექტთან დაკავშირებით სასაზღვრო შეთანხმებაში ცვლილებას, რომელიც გაფორმდა წერილი შეთანხმებით, ეს არის ნომერი მე-4 ცვლილება. სასაზღვრო ფინანსური პირობები, როგორც ესეთი არ იცვლება. აღნიშნული სასაზღვრო შეთანხმება გაფორმებული არის 2017 წელს და ბათუმის შემოვლით გზაზე ყავს ორი განმახორციელებელი დაფინანსების თვალსაზრისით. ეს გახლავთ აზიის განვითარების ბანკი და მეორე გახლავთ აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკი, რომელიც თანაბარი თანამონაწილეობით შემოდის პროექტის განხორციელებაში. თავის დროზე, როდესაც ხელშეკრულება გაფორმდა, განფასებული იყო პროექტი ისეთი ღირებულებით, რომ თანაბარი რესურსის შემოსვლის შემთხვევაში ორივე დონორის მხრიდან დადებული იყო, გათვალისწინებული იყო 114 მილიონი ამერიკული დოლარი. პროექტის განხორციელების თვალსაზრისით და წარმოდგენილი ცვლილებით, ცვლილება შედის პროექტის სასესხო შეთანხმებიდან გამომდინარე გარკვეული რეალოკაცია ხდება შიდა გადანაწილების თვალსაზრისით და ასევე გათვალისწინებული იყო ეკონომიკიდან გამომდინარე კიდევ ერთი პროექტის განხორციელება. ეს გახლავთ თბილისი გდანის თიანეთის გასწვრივ მიმდინარე არსებული გზის რეაბილიტაცია და გამომდინარე იქიდან, რომ გადაუდებელი საჭიროება იყო აღნიშნული გზის რეაბილიტაციის, ამიტომ ეს ამოღებული იქნა სასესხო შეთანხმებიდან და მისი განხორციელება მოხდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. შესაბამისად, ჩვენ ახლა ვახორციელებთ ცვლილებას, ფორმალურად შეგვაქვს ცვლილება სასესხო შეთანხმებაში, რომლის მიხედვითაც ხდება შიდა გადანაწილებები კატეგორიებს შორის და ამოღებული იქნება, როგორც მოგახსენეთ, ეს გზის მონაკვეთი, როგორც აზიის განვითარების ბანკის მიერ დასაფინანსებელი პროექტი. ეს არის მთლიანად სასესხო შეთანხმების ცვლილებაში. კი, ბატონ ლევან. ეს თანხა სასესხო იგივე რჩება, მაინც მიუხედავად იმისა, რომ ნაკლები საქმეა, როგორც მივხვდი, ხო? გასაკეთებელია, მაინტერესებს. მოპასუხო. სახელმწიფო ბიუჯეტიდან ხო დაიხარჯა თანხა თბილისის გზაზე? ესე იგი, შესაბამისად, უნდა 114 მილიონი არ შემცირდეს, ამ თანხაში რაღაც სხვაზე გავაკეთოთ. ხო და ეს გათვალისწინებულია, კონტრაქტით? კი, ბატონო. ეს გახლავთ მე-4 ცვლილება, როგორც უკვე აღინიშნა. შესაბამისად, წინა ცვლილებების დროს დამატებული იყო გარკვეული გზის მონაკვეთები, მაგალითად დამატებული იყო ბაქოხეთ-ნორის და ბათუმის სარფის გზის დეტალური პროექტირება, ისევე როგორც ფოთისხეთის მშენებლობის დაფინანსება. შესაბამისად, ეს რესურსები, რომლებიც იქედა გამოთავისუფლდა, შესაბამისად მიმართული არის ამ პროექტების დაფინანსებისათვის. ამ ნაწილში, როგორც ესეთი ეკონომიის დარჩენა არ ხდება, ხოლო ცალკე მოგახსენებთ უკვე აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკთან დაკავშირებით. თუ შეიძლება გავაგრძელებ, რადგან ერთი მთლიანი ეს საკითხი განჭის ყველაზე უნდა დავაყენოთ და შემდეგი საკითხიც პრინციპში ამ თემას ეხება, ამიტომ გთხოვთ ხარდაჭერას ამ საკითხზე. მადლობთ და გადავიდეთ უკვე შემდეგზე. ეს არის უკვე 2017 წლის 17 ივნისის საქართველოსა და აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკ შორის სასაზღვრო შეთანხმების პირველი ცვლილება, ესეც ბათუმის შემოვლითი გზის პროექტს ეხება. კი, ბატონო. ბათუმის შემოვლითი გზის პროექტთან დაკავშირებით, სადაც თანადამფინანსებელი გახლდათ აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკი, აქ ცვლილება გამოწვეულია, როგორც აღნიშნეთ, გარკვეული ეკონომიები იყო, რომელიც აზიის განვითარების ბანკის შემთხვევაში სხვა პროექტების დაფინანსება მოახდინეთ. ამასთან მიმართებაში დონორი არ იყო ესეთ მარტივად, ასე ვთქვათ, წამოსვლელი სხვა მონაკვეთების დაფინანსებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, გამოწვეული ეკონომია, რაც გამოგვივიდა ამ ნაწილში, 15 მილიონი ამერიკული დოლარი იყო, რომელსაც ვაუქმებთ.
холод данарчен ცვლებებთან დაკავშირებით ხდება სესხის თანხის ჩამორიცხვის ბოლო ვადის გადაწევა, სადაც დეფექტების პერიოდი გჭირდება და ამისთვის არის გათვალისწინებული და ასევე შიდა განაწილება ხდება კატეგორიებს შორის, რომელიც არის საკონსულტაციო მომსახურებისათვის რესურსების განაწილება ხდება. Სხვა მხრივ სესხის ფინანსური პირობები არ იცვლება, მხოლოდ სესხის თანხის ოდენობის ცვლილება ხდება. Baton David și apoi baton Ramazan. Metu sorat gavige. 15 milioane economia iqo da es 15 milioane taklebi daiharja. Ertsam. Kitkha, kho, kitkha, atamtavreb. Es 15 milioane romelits ik economia moxta da amoghebuli ikna chven realurat daukarget, imitoro sakartvelos byudzhetidan davkharjet is puli kho martalia. Eg ert shekitkva da meore shekitkva. Is gzat 15 milioane dajda ais sioni rats bzanet kobet gkldani tianeti ano es ori 15 ro erti ro daukarget gasagebia da is ra dajda kebata davitsqot დავიწყოთ იმით, რომ დაკარგვა როგორც ესეთი არ მომხდარა, ეს ორი დამოუკიდებელი სასესხო შეთანხმება იყო, რომელიც ერთი პროექტის თანადაფინანსებაში შემოდიოდნენ. Ერთი პროექტი გახდა ბათუმის შემოვლითი გზის პროექტი და გამომდინარე იქედან, რომ იქ გამოჩნდა ეკონომია, ამიტომ შესაძლებელი გახდა გარკვეული გზის მონაკვეთების დაფინანსება. თავის დროზე არც მოიაზრებოდა ამ თიანეთი გლდანის მონაკვეთის დაფინანსება, მაგრამ შესაძლებლობად როგორც ესეთი ჩადებული იყო და მათი მხრიდან მზაობა იყო, რომ დაგვეფინანსებია, ჩვენ გავაკეთეთ ამისი შესაბამისი ცვლილება, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ პროცედურულად აზიის განვითარების ბანკი ვერ სდევდა, ასე ვთქვათ, პარალელურად ვერ მიყვებოდა იმ პროცესებს, რომელიც გადაუდებელი საჭიროება გახდა ამ გდანი თიანეთის გზის მონაკვეთთან დაკავშირებით, ამიტომ იქნა მიღებული გადაწყვეტილება დონორთან, რომ ნაცვლად იმისა, რომ ეს თიანეთის გზა დაგვეფინანსებია, ასევე შესაძლებლობა იყო, რომ სხვა გზა დაგვეფინანსებია და ეს გახდათ ბაკურციხე-წნორის გზის მონაკვეთი, ფოთის ხიდის მშენებლობა, ასევე ბათუმის სარფის შემოვლითი გზის პროექტირების ნაწილი, ამიტომ ის თანხა იქედან გამოვანთავისუფლეთ და ის, რაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან უნდა დაგვეფინანსებია, ჩავანაცვლეთ რეალურად პროექტები. Ამიტომ ამ ნაწილში, რომ ის, რომ იქ რაღაც სხვანაირად მოხდა დაფინანსება, უბრალოდ პროექტების გადანაცვლება მოახდინეთ, ნაწილი სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რაც უნდა დაგვეფინანსებია, ის ავიღეთ და დონორის ნაწილიდან ფინანსდება და რაც დონორის ნაწილიდან იყო, ის სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებთ. ხოლო რაც შეეხება იმ 15 მილიონს, ეს 15 მილიონი იყო ცალკე მდგომი სასესხო შეთანხმების ნაწილი, რომელიც არ გულისხმობდა და არ იძლეოდა შესაძლებლობას სხვა გზის მონაკვეთების დაფინანსებასთან დაკავშირებით, შესაბამისად, ამიტომ დადგა საჭიროება, რომ ეს თანხა გავაუქმოთ, სანამ პროექტი დასრულდება, მანამ რომ ტყუილად არ ქონდეს გაჩერებული ეს თანხის ოდენობა. Rata saubrob. Mikrofon. თქვენ თქვით, რომ 15 მილიონი გაუქმდა. ესე იგი დარჩა 15 მილიონით ნაკლები, ხო? დიახ. ამ ხელშეკრულებაში ვიძახი. პარალელურად, როგორც ჩვენ გავიგეთ, ამ დარჩენილი თანხის რაღაც ნაწილით, რომელიც უნდა დააფინანსოთ, ну, შიდა გზები, ხო? ვერ დააფინანსა ბანკმა და დააფინანსა ბიუჯეტმა. Ხო? ანუ ეს ორი ძაღლი. ყველა შემთხვევაში ბატონ დავითს კითხვა იყო შემდეგი, 15 მილიონი ფაქტურად იმის გამო, რომ იმით ის გზა ვეღარ გავაკეთეთ, რაც უნდა გავაკეთებინა და დავკარგეთ. აზიის განვითარების ბანკი ამ გზის განვითარებაში გზას 15 მილიონს აღარძადებს. სხვა პრობლემა, სხვა გზა უნდა შევთავაზოთ, სხვა პროექტი, ხო ეგრეა? ესე იგი, ბათუმის შემოვლითი ბანკი. ან ჩვენ ვერ ვიგებთ, ან ბათუმის შემოვლითი გზის მონაკვეთთან დაკავშირებით, ბათუმის შემოვლითი გზასთან დაკავშირებით, თავიდან განსაზღვრული იყო, რომ პროექტის ღირებულება იქნებოდა 228 მილიონი ამერიკული დოლარი. 228 მილიონი ამერიკული დოლარი გადანაწილებული იქნა ორ განვითარების პარტნიორთა მიმართებაში, რომელთა მხრიდანაც უზრუნველყოფილი იქნა ერთის მხრიდან 114 მილიონი ამერიკული დოლარი და მეორე მხრიდან მისი ეკვივალენტის 114 მილიონი ამერიკული დოლარის ეკვივალენტის ნაწილი.
Ori დამოუკიდებელი სესხი იყო და ორი დამოუკიდებელი სესხი არის ამ ეტაპისათვის და მას შემდეგ რაც გამოიკვეთა რომ არის შესაძლებლობა რომ რჩება ეკონომია აზიის განვითარების ბანკის მხრიდან იყო მზაობა სხვა გზის მონაკვეთების დაფინანსებასთან დაკავშირებით ხოლო აზიის განვითარების ბანკთან მიმართებაში ამისი თავისუფლება არ იყო და შესაბამისად ის მორჩენილი ეკონომია რომელიც რჩება და არის 15 მილიონი რაც ამ ეტაპისათვის ვიცით მისი ხდება გაუქმება. Ხოლო აზიის განვითარების ბანკთან მიმართებაში, სადაც არის შესაძლებლობა, რომ სრულად იყოს ის ეკონომია ბათუმის შემოვლით გზასთან მიმართებაში, ეს გზის მონაკვეთები ჩანა დაემატა დამატებითი მონაკვეთები, რომელიც არის ბაკურცი ხეწნორი, ფოთის ხიდი და ასევე ბათუმის არხის შემოვლითი გზის პროექტი. Გეტყვით ახლა, ვერ აღირებულების არის ეს. Magalitat. Ფოთის ხიდის ღირებულება გახლავთ დაახლოებით 61 მილიონი ლარი. Magalitat. ბაკურციხე-წნორის გზის ღირებულება გახლავთ დაახლოებით 88 მილიონი ლარი და შესაბამისად ეს წავიდა აზიის განვითარების ბანკის ფინანსური რესურსიდან. Ხოლო რაც შეეხება აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკს იმისი თანხა რაც დარჩა და ამ ეტაპისათვის არის 15 მილიონი რომლის გამოყენებაც არ ხდება იმას ვაუქმებთ. Ანუ მე როგორც მივხვდი წინა პროექტი და ეს პროექტი ერთმანეთთან არის კავშირში ხო უბრალოდ ერთი სხვა სესხებელია და მეორე სხვა სესხებელია. Ხო სხვა კალათიდან არ არის ეს. როგორც მოგეხსენებათ. ხო და მაგრამ ის რომ იძლება უბრალოდ ვერ გავიგეთ თქვენ რა ბძანეთ და ბძანეთ და გავიგებ. ნამდვილად ის არის. სესხად ხომ აინც ვიღებთ იმ 15 მილიონს? ანუ ეს სესხი აღარ ვიღებთ. არ ვიღებთ, ვაკლებთ, ბრუნდება. ხო, რაღაც. უკან ბრუნდება. ანუ აი მე ახლა რაღაც პატარა გამოცდილება მაქვს თქვენი სამსახურში. და მაგიტომ მიკვირს რა თქვენ ესე. აგიკვირთ რომ ვერ ვიგებ, ხო? მოკლედ საფინანსო ინსტიტუტმა გამოყო თანხა. თქვა 100 მილიონი პირობითად, ხო? როცა დადგა რეალურად ჩატარდა ტენდერი, აღმოჩნდა რომ 15 მილიონი გაკეთდა ეკონომია. დარჩა 15 მილიონი. სპირას ჩემ ორგანიზაციას რომელიც მე შევქმნი ხა ბატონო თავიდან ბოლომდე რო იცოდეთ. ამ ორგანიზაციამ ვერ დაუდასტურა ვერ აუხსნა დონორს რომ ეს 15 მილიონი რაში უნდა გამოიყენებინა და ეს 15 მილიონი დონორმა წაიღო და ჩვენ ახლა ვაკეთებთ ამ შესწორებას. რომ შესაძლებელი ყოფილიყო რომელიმე ისეთი გზის და პროექტის დადება რომელიც შეესაბამებოდა იმ ინსტიტუტის შესაბამის წესდებას, მაშინ ავითვისებდით 15 მილიონის იმის გამო რომ ვერ აუხსენით, ან არ უნდათ რომ აგვეხსნა იმაც, კაი მომ დავაბრალოთ, 15 მილიონის პროექტი ვერ განხორციელეთ ამ ინსტიტუტთან. რაც შეეხება აზიის განვითარების ბანკს, ის ბანკი არ გაჩერდება და გამოყოფს და ქართულ გზებსაც გააკეთებს და კიდე დაამატებს და ჩაანაცვლებს კიდეც. მოკლედ 15 მილიონი ვერ ავითვისეთ ამ კონკრეტულ საფინანსო ინსტიტუტთან. ხო ეგრეა? აღარ მოგცა საშუალება. აღარ მოგცა საშუალება, არ არის საუბარი, როგორც მოგეხსენებათ ზოგადად თითოეული სესხის გამოყოფასთან დაკავშირებით პროექტს აქვს მიზნობრიობა. მისი მიზნობრიობა იყო მხოლოდ ბათუმის შემოვლითი გზის პროექტი, ხოლო აზიის განვითარების ბანკთან მიმართებაში იყო შესაძლებლობა დამატებითი გზის მონაკვეთების დაფინანსებასთან დაკავშირებით და იქ არ იყო ამისი შესაძლებლობა. დავკარგეთ არნიშნავს, ეს ნიშნავს რომ ასაღების სესხის რაოდენობა შეგვიმცირდა, რომელიც შესაძლებელი არის რომ არ ავიღოთ. რატომ ვამბობთ რომ დავკარგეთ? ანუ რომ დავაზუსტოთ ნამდვილად, ანუ ჩვენ რაღაცა კონკრეტული პროექტისათვის გჭირდებოდა გარკვეული თანხა, რომელსაც კონკრეტული საფინანსო ინსტიტუტი გამოყოფს. და ეს თანხა იქნებოდა სესხი საქართველოსთვის. აღმოჩნდა რომ ამ კონკრეტული პროექტის განსახორციელებლად, დიახ, განსახორციელებლად 10 ლარის ნაცვლად საკმარისი აღმოჩნდა 8 ლარი. ამიტომ სესხად ვიღებთ არა 10 ლარს, ვიღებთ 8 ლარს და ვაკეთებთ იმ გზას, რომელიც გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა.
Nu, șepa seba este eco, tendere mace, nu economică. Mă gândesc asta că e bine, bavia. Ho. Ara, nahet akrashi aris, patonu ramas, akrashi aris, ara, nahet akrashi asakme, im instituts, es tanha, ese chiar când a gamocopili rob, sugadat miam tanhas gamocop, da meretkuen, am tanhis parglepsi, razgnebaut, iseni aircet. Miznobrivise schiho, miznobrivise schiraha, ardarcha, miznobrivise schs, anu, meti puli ardakcirda. Upro nakaleb seshat vaxtsevt chven konkretul mizans. Kavatonzia, me erti kitkva mak amastan dakavshirebit. Aziis infrastrukturis sainvestitsio banki da Aziis gamitarebis banks raime yuridiuli bma akt ertmanetan. Ara akt. Ara ne. Kargit, gasagebia. Kargit, megobrebo, me mgoni sakitxi gaverkuiet. Madloba kitkvebistvis, madloba ganmartebebistvis. Shesabamisat am sakitxs vaqenep Kenchis qraze, vin aris momkhre rom tsulileba shedges. Kmadlobt. Madloba Kalbatonom Zia, shemdegi sakitxi aris sakartvelos tavrobasa da Omanis sasultnos tavrobas shoris shetankhmeba sahaero mimosulis shesakheb. Kalbatoni Mariam Krivishvili tsarmoadgens sakitxs. Მოგესალმებით პატივცემულო თავმჯდომარე, პატივცემულო დეპუტატებო. წარმოგიდგენთ საქართველოს მთავრობასა და ომანის სასულთნოს მთავრობას შორის საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმების პროექტს. Მოგახსენებთ, რომ აღნიშნული შეთანხმება ორ ქვეყანას შორის გაფორმდა 2023 წლის 4 დეკემბერს. Მნიშვნელოვანია, რომ საჰაერო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება ეფუძნება ლიბერალურ პრინციპებს და არ ითვალისწინებს შეზღუდვებს დანიშნული ავიაკომპანიების რაოდენობას. Ამასთან დანიშნულ ავიასატრმოებს უფლება აქვთ თავად განსაზღვრონ ფრენების ტევადობა და სიხშირეების საკუთარი შეხედულებისამებრ. Საჰაერო მიმოსვლის განხორციელება შესაძლებელი იქნება ქვეყნების ტერიტორიაზე არსებულ ნებისმიერ პუნქტებს შორის. Აქ იგულისხმება ცხადია საერთაშორისო აეროპორტები, საიდანაც ხორციელდება საერთაშორისო საჰაერო მიმოსვლა. Აღნიშნული შეთანხმება ავიაკომპანიებისთვის, რა თქმა უნდა, მიმზიდველს გახდის საქართველოსა და ომანს შორის პირდაპირ რეგულარული ფრენების განხორციელებას, რაც ცხადია ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნის ტურიზმის, ავიაციის, ეკონომიკის, სავაჭრო ურთიერთობების და მათ შორის ინვესტიციების მოზიდვას, თუ კი რა თქმა უნდა თქვენი მხარდაჭერა გვექნება, რომ გაფორმდეს ასეთი ღირებულების მქონე შეთანხმება ორ სახელმწიფოს შორის. დიდი მადლობა. Კითხვების არსებობის შემთხვევაში მზად ვარ კიბოს. Მადლობა ბატონ დავით. Ესე რა გავიგეთ ყველაფერი, ახლა გასაგებია. Ისა რა ქვია. Ეხლა ბარემ ვსარგებლობ მომენტით რა და რამეს ხო ვერ გვეტყვი ამ ატეხი ლამბავზე რა იგეგმება ამერიკასთან პირაპირ ფრენებზე რა. Თორე ის საკითხი გავიგეთ მხარს უჭერ. Მადლობა მხარდაჭერისთვის. გამოვიყენებ შესაძლებლობას, მაშინ ძალიან მოკლედ მოგახსენებთ პირველ რიგში, რომ 2023 წელი იყო რეკორდული ჩვენი ქვეყნის ტურიზმის და ავიაციის ინდუსტრიისთვის. ჩვენ შევძელით და ისტორიაში ყველაზე მეტი ოდენობის ახალი ავიაკომპანია შემოვიყვანეთ, 11-ზე მეტი, შესაბამისად დავამატეთ 23-ზე მეტი ახალი პირდაპირ მიმართულება, საიდანაც დაახლოებით 10-ზე მეტი იყო ევროპული მიმართულება, მათ შორის ისეთი მიმართულებები, როგორც არის ბრიუსელი, კოპენჰაგენი, მიუნხენი და ასე შემდეგ. ჩამოთვლას აღარ დავიწყებ, კოლონი და ასე შემდეგ. მეორეს მხრივ ჩვენ მიმდინარე წელს ვაგრძელებთ ძალიან მნიშვნელოვან მოლაპარაკებებს, წელი არ დაწყებულა და უკვე გვაქვს ორი ძალიან კარგი სიახლე, ერთი რო საქართველოს საავიაციო ბაზარს ემატება ავსტრიის ავიახაზები, ვენა თბილისის მიმართულებით მოხდება მიმდინარე წელს ავსტრიის ავიახაზები, რომელიც ვენიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით იოპერირებს, ასევე შემოვიყვანეთ ტრანსავია, რომელიც იფრენს ამსტერდამი თბილისის მართულებით, ასევე მიმდინარე წელს გვაქვს მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები სამი ძირითადი მიმართულებით. პირველი, ეს ეხება ხშირად დასმულს, მათ შორის თქვენს მხრიდანაც ხშირად დასმულ ლონდონის მიმართულებას. ერთ-ერთი საკმაოდ რთული, ვიტყოდი ალბათ ჩემ პრაქტიკაში, ერთ-ერთი ყველაზე რთული მიმდინარე მოლაპარაკება იქიდან გამომდინარე, რომ აი ზუსტად აი ამას ეხება.
ნახეთ, ორი ძირითადი ფაქტორი აქვს. პირველი ეს არის ის, რომ საქართველოს მოქალაქეებს კვლავ ჭირდებათ ვიზა, მაგრამ ვიზის პროცესი არის დაკავშირებული ერთის მხრივ გრძელ ვადასთან. ეს არ არის სამდღიანი, ოთხსამუშაოდღიანი პროცესი, ეს არის საშუალოდ სამკვირიანი პროცესი და მეორეს მხრივ ეს არის საკმაოდ ძვირი, ასე ვთქვათ, მოსაკრეფის ტარიფი საკმაოდ ძვირია. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის ის, რომ ზოგადად ლონდონში არსებული საერთაშორისო აეროპორტები, განსაკუთრებით ჰისროუ, პოზიციონირდება როგორც სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ტარიფების მქონე აეროპორტი. ანუ ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ამ მიმართულებაზე საოპერაციო ხარჯები არის საკმაოდ დიდი. ამას ემატება ცხადია ის ფაქტორიც, რომ უფრო მეტად ვხედავთ შემომავალ ტურისტებს ბრიტანეთიდან, რაც ჩვენი ქვეყნისთვის და ეკონომიკისთვის კარგია, მაგრამ ავიაკომპანია თქვენ სწორედ აღნიშნეთ, უყურებს ორივე გზაზე მგზავრთნაკადს. მას ჭირდება მგზავრთნაკადი ისევე როგორც საქართველოდან, ასევე რა თქმა უნდა დიდი ბრიტანეთიდან. სწორედ აქედან გამომდინარე, მოკლედ პირველი, რომ ჩვენ ძალიან დაგვეხმარებოდა სავიზო პოლიტიკის შემსუბუქება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის, აქვე გაგახსენეთ, რომ ბრიტანეთის მოქალაქეები საქართველოში წლებია ვიზოთ მოგზაურობენ. მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ საქართველოს ნობადობა მუდმივად იზრდებოდეს ბრიტანეთში, იმისთვის, რომ საქართველოსადმი მოთხოვნაც იზრდებოდეს და მეტი ტურისტი შემოდიოდეს და ამ რამდენიმე ფაქტორის გათვალისწინებით ჩვენ მაინც არვნებდებით, ვაგრძელებთ მოლაპარაკებებს, დარწმუნებული ალბათ ვიქნები, მაგრამ არ მინდა წინსწრებით ჩაფასებები გავაკეთო, რომ მიმდინარე წელს ჩვენ გვექნება კარგი სიახლე ამ მიმართულებით, საკითხის სირთულის მიუხედავად, იქიდან გამომდინარე, რომ არვნებდებით და მუდმივად, ასე ვთქვათ, ავიაკომპანიებს ვარწმუნებთ, რომ საქართველო არის სწორი გადაწყვეტილება და ნამდვილად იქნება ის მგზავრთნაკადი და ტურისტული ნაკადები, რაც ჭირდება აი ამ რეის კომერციული მდგრადობისთვის. მეორეს მხრივ ჩვენი ძალიან აქტიური მუშაობა მიმართული ახლა ჩინეთის ბაზარზე. იცით, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ჩინეთმა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ჩვენი ქვეყნისთვის. საქართველოს მოქალაქეებს გააუქმა სავიზო რეჟიმი, რასაც წინ უსწრებდა საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება რამდენიმე თვის წინ, როდესაც ჩვენ გადავდგით პირველი მნიშვნელოვანი ნაბიჯი და გავაუქმეთ ვიზები ჩინეთის მოქალაქეებისთვის. რა თქმა უნდა, ორივე სახელმწიფოს ეს გადაწყვეტილება არის ხაზგასმა იმ სტრატეგიული პარტნიორების კიდევ უფრო მეტად გაღრმავების, რომელიც ორ სახელმწიფოს აქვს. პირველ რიგში ეს იქნება მნიშვნელოვანი სტიმული, რომ ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური კავშირები კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება. ეს, რა თქმა უნდა, დადებითად აისახება სავაჭრო ბრუნვის ზრდაზეც, ისიც, რომ ასევე ჩინეთთან ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რაც განსაკუთრებით ეხმარება ქართველ მეწარმეებს და მათ ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, გაძლიერებას. მესამეს მხრივ, რა თქმა უნდა, სავიზო ლიბერალიზაცია ხელს უწყობს იმას, რომ გაიზარდოს ორ ქვეყანას შორის მგზავრთნაკადის მიმოსვლა, მათ შორის ტურისტული ნაკადები, რაც იქნება მნიშვნელოვანი სტიმული ავიაკომპანიებისთვის, ერთის მხრივ, რომ გაზარდონ სიხშირეები, მეორეს მხრივ იმისთვის, რომ ჩვენ მოვიზიდოთ მეტი ჩინური ავიაკომპანია, იმისთვის, რომ საქართველოს სამივე საერთაშორისო აეროპორტში იყოს მეტი ფრენა ჩინეთის სხვადასხვა პროვინციასთან და სხვადასხვა ცენტრალურ აეროპორტებთან, იმისთვის, რომ აი ამ ბევრმა პირდაპირმა ფრენამ, ბევრმა ავიაკომპანიამ, გაზრდილმა სიხშირეებმა გაზარდოს გამტარუნარიანობა, შემოვიყვანოთ მეტი ტურისტი ჩინეთიდან. იცით, რომ ჩინეთი გლობალურად მთელი მსოფლიოს ტურიზმის ინდუსტრიისთვის არის ალბათ ვიტყოდი მოწინავე, თუ პირველი არა ინტერესის კუთხით. იქიდან გამომდინარე, რომ ჩინეთის ბაზარი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რამე თუ საკმაოდ დიდი ოდენობის გამყვანი ტურისტები ყავთ და მეორეს მხრივ გამოირჩევიან მსყიდველ უნარიანობით და ასევე ხანგრძლივობა ქვეყანაში ყოფნის აქვთ უფრო გრძელივა და რაც დადებითად ისახება ქვეყნების ეკონომიკაზე და ჩვენ, რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ არსებული თანამშრომლობის ფარგლებში მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობები და ასევე, რა თქმა უნდა, წმუნდაბულები ვართ, უკვე ხედავთ, რომ ჩინეთის მხარეც საქართველოსადმი ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგავს. რაც შეეხება ასევე ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ამერიკასთან პირდაპირი ფრენების კუთხით, უცნაური, ჩემთვის უცნაური მითქმა-მოთქმები არსებობს და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ გამჭვირვალეთ, პირდაპირ ვისაუბროთ საზოგადოებასთან მაღალი ინტერესიდან გამომდინარე. პირველი უნდა ითქვას კაფიოდ ერთი რამ: საქართველოს მთავრობის მთავარი პრიორიტეტი არის ის, რომ ჩვენ გქონდეს პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. რას ვაკეთებთ ჩვენ ამისთვის? პირველი, წლებია ჩვენ ვიყენებთ ყველა რესურსს, ყველა პლატფორმას, ყველა კონფერენციას, ყველა კონგრესს იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს პირდაპირი დიალოგი, მოლაპარაკებები ამერიკულ ავიაკომპანიებთან, რომელიც რეგისტრირებული ამერიკაში
იმისთვის რომ ისინი დავაინტერესოთ საქართველოს აავიაციო ბაზრით. Ეს ერთი. მეორეს ხრობ ჩვენ მუდმივად ვაწარმოებთ ანალიტიკას თუ რა ხდება ზოგადად აავიაციო ინდუსტრიაში და მაგალითისთვის მოვიყვანდი რომ 2023 წელს 75,000-ზე მეტი მგზავრი იყო ამერიკასა და საქართველოს შორის. ეს არ არის არც ძალიან ბევრი, მაგრამ მინდა გითხრათ არ არის ცოტა. ეს არის ის მგზავრების ოდენობა რომელმაც ტრანზიტული გზით იმოგზაურა ამერიკიდან საქართველოში ან საქართველოდან ამერიკაში. Ეს რა თქმა უნდა გვაძლევს ძალიან ოპტიმიストურ ბაზის იმისთვის რომ ჩვენ განვაგრძოთ პროაქტიულად ლაპარაკი ამერიკულ ავიაკომპანიებთან, ჩვენ ხედავთ უდიდეს რესურსს რომ ეს მგზავრთნაკადი გაიზრდება, როგორც კი მოხდება პირდაპირი რეისების დანიშვნა და აი ისტორიულადაც შეგვიძლია გადავხედოთ ყველა ქვეყნის მაგალითს. იყო დამაკმაყოფილებელი მგზავრთნაკადი, პირდაპირი რეისები ავტომატურად ასტიმულირებს ნაკადს, რატო? იმიტომ რომ იზრდება ტურიზმი, იზრდება ვაჭრობა, იზრდება ურთიერთობები, იზრდება ინვესტიციები და ეს პირველ რიგში ეს ისახება და უკვე რეისების და მგზავრების ზრდას. ეხა მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის რა თქმა უნდა სავიზო პოლიტიკა. ასევე იცით, რომ საქართველოს წლები აქვს ლიბერალური მიდგომა ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებზე. ისინი საქართველოს შემოდიან უვიზოდ. საქართველოს მოქალაქეებს კვლავ ჭირდებათ ვიზა და რა თქმა უნდა ვიზა არის ერთ-ერთი დამაბრკოლებელი ფაქტორი იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს მგზავრთნაკადი ორ ქვეყანას შორის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ძალიან დაგვეხმარებოდა ეს პროცესი მოლაპარაკებების დროს. აქ ჩვენ როდესაც საუბრობთ ამერიკასთან პირდაპირ ფრენებზე, ახლავს საუბრობთ ამ კონკრეტულ მოცემულობაში, თუ რამხელა ეფექტი ექნება ეკონომიკაზე, რამხელა ეფექტი ექნება ტურიზმზე და ავიაციაზე, თუმცა ყველას კარგად გვესმის, რომ პირველი და უმთავრესი ეს არის ის პოლიტიკური განაცხადი, რომელსაც ორივე ქვეყანა გააკეთებს, თუ კი ჩვენ გვექნება პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა. სწორედ აქედან გამომდინარე დიდია პოლიტიკური მდგენელი და რა თქმა უნდა უდიდესი ღირებულება და მნიშვნელობა იქნება და ვიტყოდი, რომ ჩვენთვის იქნება უმნიშვნელოვანეს დახმარება, თუ კი ანალოგიური ინტერესი იქნება მეორე მხრიდანაც იმისთვის, რომ ორმა სახელმწიფომ გაერთიანოს პოლიტიკური ნება და სურვილი იმისთვის, რომ ორ ქვეყანას შორის იყოს პირდაპირი ფრენები. ცხადია, სავიზო პოლიტიკის შემსუბუქება ამ ყველაფერს ძალიან დაეხმარება და დარწმუნებული ვარ, რომ პირდაპირი ფრენების არსებობა კიდევ უფრო მეტად გაახმავებს ჩვენ ორ სახელმწიფო შორის სტრატეგიულ პარტნიორობას. ჩვენ როგორც ხელისუფლებას გვაქვს უდიდესი სურვილი იმისთვის, რომ ამერიკასთან ჩვენი ურთიერთობები უფრო მეტად გაღრმავდეს, სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება კიდევ უფრო მეტად შევძლოთ და გადავთარგმნოთ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მეწარმეების პირველ რიგში და ჩვენი ხალხის კეთილდღეობაზე და შესაბამისად უზრუნველყოთ პირველ რიგში ის, რომ მაქსიმალურად გავზარდოთ ვაჭრობა. კარგი იქნება, რა თქმა უნდა, რომ ამ ყველაფრის თავმდები მათ შორის იყოს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების უკვე ძალიან ახალ ეტაპზე მოლაპარაკებების გადატანა და რა თქმა უნდა ყველაფერი ეს კომპლექსურად მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ ორივე მხარემ ვიამაყოთ იმით, რომ მივახციოთ იმ ნიშნულს, რაც გულისხმობს, რომ კიდე უფრო მეტად ყოველდღიურად გავაღრმავოთ ჩვენი თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. დიდი მადლობა. ეგ ხო, ეგ უკვე შენ პირ მაგაზე კითხვას აღარ აქვს. ცეთლამაზ აეროპორტს ვაშენებთ, რომ ალბათ მინიმუმ ეს იქნება მოტივაცია. აღარ ავსო მაგაზე კითხვას. ძალიან კაია, რომ ყველაფერს გასაგებად ამ თრა მართლა ამას ჩემთვის ახლა ყველაფერი გასაგებია. ერთი შეკითხვა მაქვს, გუშინ ვერ მოახერხე, აქ მყოფებოდა ამერიკის ელჩი და ვერ მოახერხე ჩამეგდო ერთი კითხვა. ცოტა შეზღუდულები ვიყავით და რაღაც ინიციატივის სახით თქვენ მე მგონი ხელთ გეწიფებათ, რომ იმას ავქნათ. კარგია ბატონი თავმჯდომარეც მოისმენს. ძალიან ბევრი პრობლემა ჩამოა, საერთოდ ძართულია, რომ თავისუფალი მიმოსვლა, მე მგონი მარტო კანადას აქვს ამერიკასთან. ასე რომ ახლა უვიზო მიმოსვლა ეს პრაქტიკულად მეორეს მხრივ ძალიან დიდი რიგებია, ესეც პრობლემაა. იცით რა, მისი შუალედური არსებობს, რაც ევროპის ქვეყნებს აქვთ დღეს ამერიკასთან და ხომ არ შეიძლება რომ ინიციატორი გახდეთ იმისა, რომ ეგრეთ წოდებული ECI და ESTA ელექტრონული ვიზები პლატფორმა მზათა აქ ამერიკას, ამის გაკეთება ერთ კვირაში შეიძლება თუ შეთანხმება იქნება. ანუ პლატფორმა არსებობს, საქართველოს თუ ჩაერთვება ამაში, პრაქტიკულად ერთ კვირაში მიიღებს ადამიანი პასუხს ელექტრონულად ვიზაზე. აი ხომ არ ღირს ამის დაინიცირება? მე ვერ მოვასწარი გუშინ, რომ ელჩისთვის მეთქვა. ეგ მინდოდა მეთქვა გუშინ ელჩისთვის და კითხვის საშუალება არ ამქვა. ხო, ხო, მაშ ბიჭო, მაშ. ის თავის თავზე ლაპარაკობს.
Хода, ай ეს საკითხი რომ მოვამზადოთ, კაი იქნება რა, რა ვიცი. დიდი მადლობა ის ყველაფრისთვის, მხარს გიჭერთ. მადლობა. ბატონი თავმჯდომარე ალბათ ჩემზე უფრო კომპეტენტურად ისაუბრებს თუ რამდენ ქვეყანასთან აქ ამერიკის შეერთებულ შტატებს უვიზო მიმოსვლა საკმაოდ ბევრთან. საკმაოდ ბევრთან. კი ბატონო, მე გეტყვით ახლა, მე გეტყვით რა Eurocaușirtan, Eurocaușiris, Eurocaușiris, Paton David, Eurocaușiris, Ceul Coela, Saham, Tipostan, Garda, Rumineția, Bulgaria, Tisat, Maxos, America, Șerta, Bustat, Epsax, Uizomi Moslu. ASV, Uizomi Moslu, Aki, Japonia, Stan, Samhred, Korea, Stan, ASV, Chile, Stan, Samhred, America, și da, Memgoni, Chile, Erta, Dertia, Samhred, America, și და ასევე აქვს თუ არ ვწდები ავსტრალიასთან და ახალ ზელანდიასთან. ეს არის ჩამონათვალი, რაც ვისთანაც ამერიკას აქვს უვიზო მიმოსვლა. ბატონო თავმჯდომარე, ჩვენ შეიძლება ერთი და იგივეს ვამბობთ, უბრალოდ მინდა რომ დავაკორექტირო. ევროპის ქვეყნებთან თქვენ ეძახით უვიზო მიმოსვლას, კი ბატონო დავარქვათ, მაგრამ ეს არის ესტიტუეტს აღარ მახსოვს. ეს არის პლატფორმა, რომელშიც ელექტრონულად იღებს რამოდენიმე დღეში ვიზას. თანხმობას იღებს ქვეყანაში შესვლაზე. ხო. დიახ. ანუ მე ამას უგულისხმობ. ხო, მაგრამ ეგ იგივე უზო მიმოსვლა. ანუ მე ამას არ დაუძახე, რა თქმა უნდა, უვიზოა პრაქტიკულად, მაგრამ არ დაუძახე უვიზო, დაუძახე ელექტრონული და იმის საიტზეც, რა ქვია, გოსდეპის საიტზეც. ეგრე ქვია, უბრალოდ ასოები არ მახსოვს. ესეთი აი მაგაში რო ჩავერთოთ მე. ხო, მაგრამ მაგაში ჩართვა ნიშნავს უვიზო მიმოსვლას. ხო, კი ბატონო, ესეთი. ნუ კარგი. ქალბატონო მარიამ, მე მქონდა ერთი კითხვა ბარემ ნახან თქვენ აქ ხართ მართალია თქვენ საკითხს არეხება და ომანის სასულთნოს არეხება, მაგრამ რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია თითქოს ჩვენ ხელს უშლიდით რომელიღაც ავიაკომპანიას ამერიკაში პირდაპირ რეისების განხორციელებაზე და იქნება ამაზეც მიაწოდოთ საზოგადოებას განმარტებული. Მადლობა გიხდით პირიქით, ვაფასებ თქვენს ინტერესს ქვეყნის ტურიზმის და ავიაციის სექტორის მიმართ. Მადლობა ამ კითხვისთვის, ჩემთვისაც მნიშვნელოვანია, რომ უფრო სიღრმისეულად განმარტოთ, რაოდენ შეურაცხყოფელიც არ უნდა იყოს ჩემთვის მსგავს ბრალდებებზე პასუხების გაცემა. პირველ რიგში, ალბათ არ არსებობს არც ერთი არა, თქვენ არა კითხვა სხვა ადამიანს ეხებოდა. როგორ გეკატრებთ? თქვენზე არ გულს იყო ბრალდება, გავიმეორებ კითხვას, რომ იყო გაჟღერდა ბრალდება, ერთ-ერთი ფსევდო ავიატორსაც ესე გამოვიყენებ, იმიტომ რომ არც ავიატორია, არც ავიაკომპანიის ფლობელია და არც არსებული რეგისტრაციისა და ოპერირების ლიცენზიის ფლობელი არ არის, არ ვიცი რაღაც. მინდა ვიყო ავიატორის პოზიცია თურმე, რომ ეკონომიკის სამინისტროდან მან მიიღო, არ ვიცი რაღაცნაირი მიმართულება, რომ მას არც კი უნდა ეფიქრა ამერიკაში ფრენების წარმოებაზე. მე მინდა რომ განგიმარტოთ, რომ ეს არის პიროვნება, რომელსაც არც ხომალდ ტიყავს საჰაერო, რითიც შეიძლება რომ მოახდინოს საჰაერო მიმოსვლა ნამდვილად ასევე შემიძლია გულწრფელად თქვა, ხა ჩვენ არასდროს არ შევდივართ რა თქმა უნდა კომპანიების და პიროვნებების დისკრეციაში და არც ვცდილობთ რომ დავაკნინოთ, მაგრამ დღეს მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებასაც უთხრათ რომ ძალიან დიდი სირთული დაიღო ოპერირების ლიცენზია, ისევე როგორც რეგისტრაციის ლიცენზია, რამე თუ არ ვიცი 6 თვის განმავლობაში ყოველჯერზე მოქონდა შეუსაბამო დოკუმენტები, სწორედ იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტროს მთავარი ღირებულება არის კერძო სექტორის ხელშეწყობა, ჩვენ არ გამო ვიყენეთ ის ინსტრუმენტები, რასაც მაგალითად ევროპის ყველა წევრი ქვეყანა გამოიყენებდა პირველივე ჯერს, ასე თქვა, შეუჩერებდა პროცეს რეგისტრაციის, ნამდვილად მიიღო რეგისტრაციისა და ოპერირების ლიცენზია აღნიშნულმა კომპანიამ, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ პირველი მის მიერ წარმოდგენილ ბიზნეს გეგმაში, რომელიც პროცედურის ნაწილია, ერთი მინდა იცოდეთ, რომ მას ამერიკის შეერთებული შტატების საერთოდ ჩამონათვალშიც არ ქონდა. მეორე მინდა იცოდეთ, რომ არც ერთი რეისი არსებული ბიზნეს გეგმიდან, არც ერთი რეისი მას არ შეუსრულებია. შესაბამისად, აქვე გატყობინებთ, რომ ხომალდი, რომელიც ლიზინგით ჰქონდა ჩამოყვანილი საქართველოში, ასევე სალიზინგო კომპანიის, ანუ ფლობელი კომპანიის მოთხოვნით მოიხსნა მისი რეგისტრაციიდან, ანუ მას ხომალდი საერთოდ არც დღეს არ აქვს და უკვე კარგი ხანია რა არ აქვს და შესაბამისად ავტომატურად გაუქმდა
registrațiile da operează licențe. Adică cine are realuri, ce au probat arăște bolii avia companii, arăște bol, xomelte, arăște bol, șase trăblă pentru ipșin în America și cine am xolodam xolod, mi-e salma bici, măsura mărco anașorici gas. Prin abia acu, italian gold palat, uite gădiră, cu ochi nici interese bistuș, mi-e bistur webdiră, nu așa, mai irulricși americoli avia companii, rato, iki dângamom din eroșcine bag. Velaze srapi. Efect, ida ședegi, anu, Americul avia companie, simistui strâm, sakartoloși prenebi, da, itroș, irdeba, gata, scotirle, bismireba, da, automatura, htaba, prenebi, zarme, rahteba, tuki, sakartoloși, registrerebuli avia companie, moi domeps, America și prenebs, mi vei salme, bit, tum, da, unde itso de trama, mesa, cu celian, grzeli, procesi, rat, imtro, irtism, hrev, am, a cartul ma avia companie, munda ga ieros, America și sabamis, sac armoși, registrația, mașori, samau, adamian, scondo, celian, natla, tahsnili, roi, sa, grzel, vadiani, și el, poezi, costerțiliani, ორწლიანი პროცესი იმისთვის რომ კომპანიებმა სრულად დააკმაყოფილონ ის მოთხოვნები რომელიც ამერიკულ მხარეს გააჩნია მანამ სანამ ისინი დაიწყებენ ოპერირებას შესაბამისად ვადაში ჩვენ თუ გვინდა შედეგი რა თქმა უნდა ქვეყნის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია რომ ვიხილოთ ამერიკული და ცხადია ვისურვებდით რომ იყვნენ საქართველოში ისეთი ძლიერი კომპანიები რომლებიც შეძლებენ ასეთი შორი მანძილის რეისებზე ოპერირებას რაც გააძლიერებს საჰაერო მიმოსვლებს გააძლიერებს ჩვენ ქვეყნის ასე ვთქვათ ავიაციის ინდუსტრიას და მოგცემს იმის შესაძლებლობას რომ ორივე ქვეყნის ავიაკომპანიებმა იფრინონ ამისთვის ჩვენ არ ვაკლებთ მონდომებას პირიქით მუდმივად ვაკეთებთ და ვნერგავთ ისეთ პოლიტიკებს მათ შორის როგორიც არის დღევანდელი შეთანხმების პროექტი იმისთვის რომ ბაზარი იყოს ლიბერალური ყველა დაინტერესებულმა მხარემ იფრინოს ყველა მათთვის საინტერესო კომერციულად საინტერესო მიმართულებებზე თუმცა აქვე საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე შევდივარ, ასე ვთქვათ, ამ კითხვაში. Რა თქმა უნდა, ეს არის ყალბი, ცრუ და რა ვიცი, ურცხვი ბრალდება. ამის იქით ალბათ, რა ვიცი, მეტი გამიჭირდება, რომ სიღრმეში შევიდე, დანარჩენი იმეც ვიქნი. გმადლობთ, მარიამ. მეგობრებო, ვაყიდებ კენჭისყრაზე, საქართველოსა და ომანს შორის საჰაერო მიმოსვლის შესახებ. გმადლობთ ხარდაჭერისთვის, გმადლობთ ქალბატონო მარიამ. Gmadlobt Karbatono Mariam, shemdegi. Shemdegi sakitxi aris Shavi Zghvis ekonomikuri tamshnavlobis saparlamento assambleashi chven delegatsiis angarishi, romelsat tsarmadgens Batoni Irakli Mezurnishvili. Mogesalmebit, miwesalmebi damstri sazogadoebas. Საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედა დელეგაციამ პაპსეკის საპარლამენტო ასამბლეაში 2023 წლის პერიოდში აქტიური მონაწილეობა მიიღო ასამბლეის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებში. Კერძოდ მუდმივმოქმედი კომიტეტის ხდომა სტამბოლში გაიმართა 16-17 იანვარს 2023 წლის. Ასევე ეკონომიკური სავაჭრო და საფინანსო საკითხების კომიტეტის ხდომა, რომელიც გაიმართა ონლაინ ფორმატში, ორგანიზებული ქვეყანა ორგანიზატორი ვიყავით ჩვენ, ეს მოხდა 7 აპრილს. გენერალური ასამბლეის 71-ეს ხდომა ანკარაში გაიმართა თურქეთში და ასევე მიიღეთ მონაწილეობა 4-5 მაისს. მიმდინარე წინა წლის ასევე კულტურის განათლებისა და სოციალური საკითხთა კომიტეტის ხდომა ბურგასი ბულგარეთი 2-3 ოქტომბერი პოლიტიკური და სამართლებრივი საკითხთა კომიტეტის ხდომა და რეგლამენტის სამუშაო ჯგუფის შეხვედრა სტამბოლში თურქეთში რესპუბლიკა თურქეთის რესპუბლიკაში ასევე 30-31 ოქტომბერს გამართა და ბოლოს გენერალური ასამბლეის 62-ე ხდომა რომელიც გამართა ქალაქ კიევში უკრაინაში ასევე პაპსეკის წევრი ესწრებოდა ამ ხდომას ზემო აღნიშნული შეხვედრების გარდა საქართველოს პარლამენტის მუდმივმოქმედი დელეგაციის წევრებმა პაპსეკის ეგიდით მონაწილეობა მიიღეს 12-14 მაის თურქეთის რესპუბლიკაში საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების სადამკვირვებლო მისიაში. ასევე 2023 წლის 28-30 მაის საქართველოს სამუშაო ვიზიტით ეწვია შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეის გენერალური მდივანი ასაბ ჰაჯიევი, რომელმაც ორმხრივი შეხვედრები გამართა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან და მუდმივმოქმედ დელეგაციის წევრებთან. ეს არის იმ ასე ვთქვათ ღონისძიებების და იმ კომიტეტების ჩამონათვალი, რომელშიც პაპსეკში მიიღო ჩვენმა დელეგაციამ მონაწილეობა. მადლობა.
Mădlobă, colegebo, kitkhvebi khom araris. Araris, kitkhovt rom tsnobat mivigot es angarishi. Mădlobă. Didi mădlobă. Mădlobă, batun tamzdemar. Შემდეგი საკითხი ეს არის ეუთო საპარლამენტო ასამბლეაში პარლამენტის მუდმივი დელეგაციის 23 წლის ანგარიში მოგეხსენებათ რომ ამ დელეგაციას მე ხელმძღვანელობ შესაბამისად მე წარმოვადგენ ანგარიშ ჩვენ 23 წელს ჰქონდა სამი ძირითადი ღონისძიება პირველი ეს იყო საპარლამენტო ზამთრის სხდომა რომელიც 23-24 თებერვალს გამართა და უმეტესწილად ეს შეეხებოდა უკრაინას და მის გარშემო განვითარებულ მოვლენებს და ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა დებატებში სადაც მხარი დაუჭირეთ უკრაინას და დაუგმეთ რუსეთის აგრესიული ქმედებები ასევე მოგეხსენებათ რომ შარშან მე ხელმძღვანელობდი ეუთო საპარლამენტო ასამბლეაში დემოკრატიის ადამიანის უფლებების და ჰუმანიტარულ საკითხთა კომიტეტს და შესაბამისად ჩემი თავმჯდომარეობით გამართა ამ კომიტეტის სხდომა ზამთრის ასამბლეაზე ჩვენ 24 თებერვალს ასევე ეს იყო ის პერიოდი, როდესაც ბელარუსის ოფიციალური დელეგაცია იყო ჩასული აფხაზეთში, ამიტომ ჩვენ გამოვიყენეთ ეუთოს პლატფორმა, სადაც ბელარუსის წარმომადგენლებთან მიმართებაში ჰქონდა საკმაოდ კაცრი საუბარი, დაუგმეთ ეს ვიზიტი და მოუწოდეთ ბელარუსის ხელისუფლებას, რომ პატივისცეს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. აგრეთვე ჰქონდა საუბარი რუსული ოკუპაციის მძიმე შედეგებზე აფხაზეთში და ცხინვალში. შემდეგი მნიშვნელოვანი ღონისძიება ეს იყო ყოველწლიური სესია, რომელიც გამართა 30 ივნისიდან 4 ივლისის ჩათვლით კანადის ქალაქ ვანკუვერში და ამ შემთხვევაშიც მე ვიყავი თავმჯდომარე ადამიანის უფლებების და ჰუმანიტარული საკითხების და დემოკრატიის კომიტეტისა და ეს სხდომები ჩატარდა პირველ 3 ივლისს. მე წარუდგინე ინიციატივა, რომ კომიტეტის რეზოლუციაში ჩაწერილიყო შემდეგი პუნქტი, რომ ასამბლეა გმობს რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში გაუარესებულ ჰუმანიტარულ ვითარებას და ადამიანის უფლებების მდგომარეობას, რაც განპირობებულია ადგილზე მცხოვრები ადამიანების ძირითადი უფლებებისა და თავისუფლებების დარღვევით, ეთნიკური ქართველების წინააღმდეგ სხვადასხვა ფორმის დისკრიმინაციით, ქართული კვალის წაშლით კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე და მათი სახეცვლილებით ორივე ოკუპირებულ რეგიონში, რაც თავის მხრივ რუსეთის მიმდინარე ოკუპაციის და რუსიფიკაციის პოლიტიკის უშუალო შედეგს წარმოადგენს. და მინდა გითხრათ, რომ კომიტეტმა სრულად ერთხმად დაუჭირა მხარი ამ პუნქტის რეზოლუციაში დამატებას. და ასევე დელეგაციის მეორე წევრმა ხალბატონმა მაკა ბოჭორიშვილმა პოლიტიკური და უსაფრთხოების კომიტეტის სხდომაზე დააყენა ცვლილება რეზოლუციაში, რომელიც ეხებოდა ტოლვილების და იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებას უსაფრთხოდ და ღირსეულად დაბრუნებულიყვნენ საკუთარ საცხოვრებლებს და რუსეთის ვალდებულებას უპირობოდ გაიყვანოს თავის შერაღებული ძალები საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან და ამ შემთხვევაშიც კომიტეტმა მხარი დაუჭირა ერთხმად ამ ინიციატივას და ორივე ჩვენი ინიციატივა ასახული იყო საბოლოოდ 2023 წლის ვანკუვერის დეკლარაციაში. ჩვენ მქონდა ასევე საპარლამენტო ასამბლეის საშემოდგომო სესიაც, რომელიც ერევანში გამართა და ამ სესიამდე საქართველოში იმყოფებოდა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი, რომელმაც სესიაზე თქვა, რომ ეს არის ის პერიოდი, როდესაც საქართველო ელოდება კანდიდატის სტატუსს. შესაბამისად ხალბატონმა პია კაუმამ ეუთოს ასამბლეის ხდომაზე ძალიან კაფიო მხარდაჭერა გამოთქვა საქართველოს ევროპული მისწრაფებისთვის და მან გვისურვა ამ შემთხვევაში წარმატებები ამ მიმართულებით. ასევე აღნიშნა, რომ საოკუპაციო ხასთან ვიზიტი და ადგილზე გაცნობა არსებული ვითარების, ჩვენ ნახეთ როგორია, როდესაც სხვა ქვეყანა უკანონოდ ახდენს მეორე ქვეყნის ტერიტორიის ოკუპაციას, ვესაუბრეთ მოსახლეობას და იქ საკუთარი თვალით ნახეთ ვითარება, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს მისახები. ჩვენ სრულ მხარდაჭერას უცხადებთ საქართველოს, ასევე სრულად გიჭერთ ხარს რეგიონში სამშვიდობო შეთანხმების ფასილიტაციის პროცესში. თქვენ მნიშვნელოვანი როლი გაქვთ სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მოლაპარაკებების ხარდაჭერის კუთხით. ეს იყო ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის გამოსვლიდან ამონარიდი. ჩვენ ასევე შარშან ჰქონდა, როგორც აღნიშნე, ორი ძალიან მაღალი დონის ვიზიტი ეუთო საპარლამენტო ასამბლეიდან. პირველი ეს იყო ადამიანის უფლებათა კომიტეტის, ეს ვთქვათ,
ხელმძღვანელობის ვიზიტი, რომელიც ჩემი ინიციატივით ჩამოვიდა საქართველოში და იყვნენ საოკუპაციო ხაზზეც და გაეცნენ იქ არსებულ ვითარებას. Და მეორე ვიზიტი ეს იყო უკვე ნოემბერში საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის და სამხრეთ კავკასიაში სპეციალური წარმომადგენლის ვიზიტები. Გარდა ამისა, ჩვენ მონაწილეობას ღებულობდით ასევე საარჩევნო სადამკვირვებლო მისიებში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ეგიდით. Მე მონაწილეობა მივიღე სამ საპარლამენტო არჩევნებზე დამკვირვებლად. ეს იყო ყაზახეთის საპარლამენტო არჩევნები, თურქეთის საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები და პოლონეთის საპარლამენტო არჩევნები და პოლონეთის საპარლამენტო არჩევნებზე ჩემთან ერთად მისიაში მონაწილეობდა აგრეთვე ქალბატონი მაკა ბოჭორიშვილი. Და ბოლოს, გარდა ამ სამი ძირითადი მიმართულებისა, თქვენ იცით, რომ ჩვენ გვაქვს ახალგაზრდობის ჩართულობის და გენდერული თანასწორობის თემები ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაში და 2023 წლის დასაწყისში ამ მიმართულებით ჯერ მუშაობდა პარლამენტის ყოფილი წევრი ხარბატონი ნინო იობაშვილი, ხოლო წლის მეორე ნახევრიდან უკვე ეს თემები, ასე ვთქვათ, ამ თემებზე მუშაობს ხარბატონი მარიამ ლაშხი. Ეს იყო სურათს მინდოდა მეთქვა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ღონისძიებებზე, თორემე კითხვები გაქვთ, მზადვარ რომ გიპასუხოთ. Კითხვები არ არის, შესაბამისად გთხოვთ, რომ ცნობად მივიღოთ ეს ანგარიში. Მადლობთ. ჩვენ დარჩენილი გვაქვს ორი საკითხი, ერთი და ორივე არის დადგენილების პროექტი. ერთი ეს არის მეგობრობის ჯგუფების შესახებ. Ცვლილება მოგეხსენებათ, ეს არის ასე ვთქვათ პროცესი, რომელიც მუდმივად მიმდინარეობს. Ჩვენ მივიღეთ და აქ ცვლილებებს გაგაცნობთ, ახლა მე არ წავიკითხავ ამ მთლიანად დადგენილების პროექტს, უბრალოდ გეტყვით, რომ ცვლილებები განპირობებულია ძირითადად იმით, რომ ერთი ირაკლი ჩიქოვანმა დატოვა პარლამენტი და მეორე შემოვიდა ადგილმონაცვლე ირაკლი კობახიძის მაგივრად და ასე ვთქვათ მისი, ასე ვთქვათ, ბატონი ბარნაშვილის მოთხოვნა იყო, რომ დაემატოს სხვადასხვა მეგობრობის ჯგუფებს და ასევე ქალბატონი თამარ ჩარკვიანის მოთხოვნა იყო, რომ დაემატოს სხვადასხვა მეგობრობის ჯგუფებს და ყველაფერი ეს არის ასახული ამ, ასე ვთქვათ, დადგენილებაში. ერთადერთი რაც შეიძლება რომ საინტერესო იყოს, გაგაცნობთ ცვლილებებს, ვინ გახდა ხელმძღვანელი მეგობრობის ჯგუფებისა. ავსტრალიის მეგობრობის ჯგუფს მე უხელმძღვანელებ, ახალი ზელანდიის მეგობრობის ჯგუფს უხელმძღვანელებს დავით კაჭარავა, გვატემალის, დომინიკის და იამაიკის მეგობრობის ჯგუფებს უხელმძღვანელებს ლევან ქარუმიძე, კანადის მეგობრობის ჯგუფს უხელმძღვანელებს მარიამ ლაშხი. პრინციპში ეს არის ის ცვლილებები, რომელიც და ჩეხეთსაც ეს არის ის ცვლილებები, რომლებიც და არაბეთის გაერთიანებული საამიროების ჯგუფს უხელმძღვანელებს დავით სონკულაშვილი. ეს არის ის ძირითადი ცვლილებები, რომელიც გვაქვს მეგობრობის ჯგუფებთან დაკავშირებით და გთხოვთ, თუ ვინმე სურვილი გაქვთ, რომ კიდევ დაემატოთ რომელიმე მეგობრობის ჯგუფს, თუ ასეთ სურვილი არ არის, გთხოვთ, რომ მხარი დაუჭიროთ ამ ცვლილებას. მადლობთ. და ბოლო საკითხი ეს არის მუდმივმოქმედ საპარლამენტო დელეგაციების შემადგენლობის განსაზღვრების შესახებ პარლამენტის დადგენილებაში ცვლილებები. აქაც ძირითადად ეს განპირობებულია ბატონი ირაკლი კობახიძის და ბატონი ირაკლი ჩიქოვანის პარლამენტიდან გასვლის გამო. შესაბამისად ცვლილებები არის შემდეგი: ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში ძირითადი შემადგენლობის პირველი პუნქტი ჩამოყალიბდება შემდეგი რედაქციით: გივი მიქანაძე გახდება დელეგაციის ხელმძღვანელი, ასევე არჩილ თალაკვაძე გადმოინაცვლებს ძირითად შემადგენლობაში.
ხელში, ხოლო სათადარიგო შემადგენლობის პირველი პუნქტი ჩამოყალიბდება შემდეგი რედაქციით: ირაკლი შატაკიშვილი, ხოლო მეორე პუნქტი მიხეილ სარჯველაძე. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის სათადარიგო შემადგენლობის მეორე პუნქტი ასევე შემდეგი რედაქციით ჩამოყალიბდება: გიორგი ჩაკვეტაძე. Eurocaușir s-a cartulat sa parlamentul asociației comitetului s-a mudit mocnit sa parlamentul delegației s-a tatari goșemat gelobis mehute puncte ikneba amorebuli. Sa parlamentul caușir s-a mudit mocnit sa parlamentul delegației s-a tatari goșemat gelobis mehute puncte ceamă calibde bașem de redacție, David Zilpimiani. Sa tatari goșemat gelobis mesame puncte ceamă calibde bașem de redacție, Kuras Bediani Salome. Holo sa tatari goșemat gelobis mehute puncte șem de redacție, Rakuiașvili Alexandre. Შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლის საპარლამენტო ასამბლეის მუდმივი მოქმედ საპარლამენტო დელეგაციის სათადარიგო შემადგენლობის შემადგენლობას დაემატება შემდეგი შინაარსის მეექვსე პუნქტი: ირაკლი ქადაგიშვილი. ფრანკოფონიის საპარლამენტო ასამბლეის მუდმივი მოქმედ საპარლამენტო დელეგაციის ძირითად შემადგენლობას დაემატება შემდეგი შინაარსის მეხუთე პუნქტი: ანტონო ბოლაშვილი, ხოლო სათადარიგო შემადგენლობის პირველი პუნქტი ამოღებული იქნება. Საქართველოს პარლამენტის, მოლდოვის პარლამენტისა და უკრაინის ვერხონა რადა საპარლამენტო ასამბლეის მუდმივი მოქმედი საპარლამენტო დელეგაციის მერვე პუნქტი ამოღებული იქნება. ასევე მერვე პუნქტი ამოღებული იქნება საქართველოს და პოლონეთის რესპუბლიკის საპარლამენტო ასამბლეის მუდმივი მოქმედი საპარლამენტო დელეგაციიდან. ესენი ძირითადად არის კვოტების ცვლილებიდან გამომდინარე, უბრალოდ ადამიანებს, ვისაც აღარ აქვს კვოტა, ის კონკრეტული დეპუტატები ამოღებული იქნებიან დელეგაციიდან. და ბოლოს, სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ერების ასოციაციის საპარლამენტო ასამბლეაში მუდმივი მოქმედ საპარლამენტო დელეგაციას დაემატება შემდეგი შინაარსის მესამე პუნქტი: ვაშაძე გრიგოლი. ეს არის ის ცვლილებები, რომელიც, როგორც გითხარით, ერთის მხრივ ქართული ოცნების დეპუტატების პარლამენტიდან გასვლას უკავშირდება და მეორეს მხრივ კვოტების გასწორებას დელეგაციებში. შესაბამისად ფიქრობ, რომ აქ კითხვები ნაკლები იქნება და გთხოვთ მხარდაჭერას ამ საკითხზე. დიდი მადლობა, ეს იყო ჩვენი დღის წესრიგით გათვალისწინებული ბოლო საკითხი. მადლობას გიხდით კომიტეტზე მონაწილეობისთვის და კომიტეტის ხმას დახურულად ვაცხადებ.